დიქტატორული რეჟიმები პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ურტყავს ჩვენ გვირტყავს რა, ჩვენ არადომინანტურ ჯგუფებს ურტყავს, მათ შორის ქალებსაც. და ძალიან თუ დავაკვირდებით და პრინციპში დიდი დაკვირვებაც არ უნდა, ძალიან ის არის შურისმაძიებელია, ემანსიპირებული გოგოების და ქალების მიმართ, თუნდაც აი აქციების კადრებს, გუშინდელი აქციების კადრებს რო შევხედოთ, ხო? ის ფაქტი, რომ ქალები ესე ჩანან ამ პროტესტში არის აი რაღაცა მოცემულობების დამსახურებაც არის, ხო? აი ამ ბრძოლის, ცოდნის, გამოცდილების დაგროვების დამსახურება, ფემინისტური გამოცდილების დამსახურებაც მათ შორის, რომელიც ამ დამოუკიდებელ საქართველოში რაღაცნაირად მოახერხეთ და დაგროვდა. და კი, აი ამ რაღაცა არ შემდგარი თუ რაღაცა ვერ მორბენალი მილიციელი კაცის სურათხატით ამ ემანსიპირებულ ქალს და გოგოს ნამდვილად ებრძვის სისტემა მათი საშუალებით.